ეთერში ახალი 6:20-ში მიმდინარე მოვლენები. სირიის არმიასა და მეამბოხეებს შორის დამასკოს ქუჩებში შეტაკებები გრძელდება ოპოზიციონერების მტკიცებით ამბოხებულებმა ქალაქის სამხრეთ ნაწილი და ცენტრალური უბანი მიდანი დაიკავეს. აზადის მოწინააღმდეგეების სამთავრობო შენობებს უახლოვდებიან საბრძოლო მოქმედება დამასკოს რამდენიმე უბანში ერთდროულად მიმდინარეობს. დედაქალაქის ქუჩებში გადაადგილდება მძიმე ტექნიკა სახლების სახურავებზე მობილიზებული არიან სნაიპერები. დიდი ბრიტანეთის საჯარო საქმეთა მინისტრი იორდანიაში სირიელ დევნილთა ბანაკს ესტუმრა უილიამ ჰეიგი, კონფლიქტის შედეგად დაზარალებულებს გაესაუბრა და ძალადობის შესახებ ინფორმაცია მიიღო. იორდანიის ხელისუფლების მონაცემებით ბოლო 17 თვეში სირია 130,000 ადამიანმა დატოვა. Terrible to hear the accounts of what has been happening. Შემზარავია მოიცმინო ის ისტორიები, რაც ამ ხალხს თავს გადახდა. ჩვენ შევიტყვეთ, რომ შვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ საჰაერო იერში განახორციელეს და მძიმე იარაღი გამოიყენეს. ეს არის ასადის რეჟიმის ბარბაროსული აქციები. სირიაში ძალადობის გამო დევნილთა რაოდენობა სწრაფად იზრდება. თვითმფრინავებში სარკოფში საჭერავი ნემსები იპოვეს. შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო და ჰოლანდიის სამხედრო პოლიცია ავიაკომპანია დელტას 4 თვითმფრინავში მომხდარ ინციდენტს იძიებს. ამსტერდამი, მინეაპოლისის, სიეტლისა და ატლანტას რეისებზე სენდვიჩებში ლითონის ნივთები აღმოჩნდა, რის გამოც ერთ-ერთი მგზავრი ბორძზე შეუძლოდ გახდა. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. Well, we have heard that the impact ძალიან სერიოზულად ვეკიდებით და გამოძიებას ვატარებთ. ინფორმაცია გავცვალეთ შეერთებული შტატების მხარესთან და ავიაკომპანიასთან. უნდა დადგინდეს ვინ ჩადო ნემსების სენდვიჩებში და როგორ აღმოჩნდა ბორტზე. სტამბოლის სათამჯენზე ხანძარი ლოკალიზებულია. სახანძრო ბრიგადები 42 სართულიან შენობაში ცეცხლს რამდენიმე საათის განმავლობაში ვერტმფრენებიდან აშობდნენ. წინასწარი ინფორმაციით ხანძარი კონდიციონერების სისტემის ტექნიკურმა გაუმართლობამ გამოიწვია. ალმოდებული სათამჯენიდან და მიმდებარე შენობებიდან ხალხის ევაკუაცია დროულად მოხდა. სათამჯენში, სადაც ელიტარული ბინები, ოფისები და მაღაზიებია განლაგებული, შოუ-ბიზნესის ცნობილი წარმომადგენლები ცხოვრობენ. ჩინეთის ცენტრალურ ნაწილში წყალდიდობა გრძელდება. ჰუნანის პროვინციაში გადაუღებელმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია. ზოგიერთ რაიონში ჩამოწვა მეწყერიც. სტიქიამ ელექტროენერგიის გადამცემი ხაზები დააზიანა და მოსახლეობის დიდ ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდება. განადგურებულია 400-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი, 1000-ობით ადამიანი კი დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი.